არის საქართველოს მერვედფინალშია. გილოცავთ ქართველებო ამ უდიდეს გამარჯვებას და მიღწევას. ძალიან მაგარი ემოციები გვაჩუქეს ჩვენმა ბიჭებმა და გაგვაერთიანეს მთელი საქართველო ისევე როგორც მაშინ საბერძნეთთან ფინალის შემდეგ. საქართველოს ნაკრებმა პორტუგალია 2-0 დაამარცხა და გავიდა პლეი-ოფში, სადაც შევხვდებით ესპანეთს 30 ივნის 11 საათზე. ფიქრობ, ათ მაგათ დაძაბული მატჩი იქნება ეს, რადგან უკვე პლეი-ოფში გავედით. მატჩი დაიწყო თუ არა კონტრშეტევაზე შეუძლით პორტუგალიის დასჯა. კვარაცხელიამ 93 წამში შეძლო მიქაუტაძის საგოლე გადაცემით გოლის გატანა, რამაც ძალიან დიდი ბიძგი მისცა მოტივაციის მხრივ დაწყებისთანავე ჩვენს ბიჭებს. თითქოს მთელი თამაშის განმავლობაში პორტუგალია გვიტევდა და წნეხის ქვეშ ვყავდით, თუმცა მოწოდების სიმაღლეზე ვყავდა როგორც დაცვა, ასევე მამარდაშვილი. მინდა მამარდაშვილზე ვთქვა, რომ ის არის ტურნირის საუკეთესო მეკარე. მინდა გაჩვენოთ ეს ძალიან მაგარი მომენტი, სადაც გურამკაში აკეთებს რონალდოს პაროდიას მისგან რამოდენიმე მეტრის მოშორებით. აშკარაა, რომ რონალდო აიჭრა და ხშირად ხედავდით კადრში გაბრაზებულ პორტუგალიელს. არასპორტული საქციელის გამო კი ყვითელიც მიიღო. ვაღიაროთ, საკმაოდ ცუდი მატჩი ჩაატარა და შეფასებაც მეტყველებს ამაზე. პირველი ტაიმი საქართველომ 1-0 მოიგო, ხოლო მეორე ტაიმში გოჩოლდე იშვილზე დაჯარიმდნენ და პენალტი დაინიშნა, რომელიც გიორგი მიქაუტაძემ შეასრულა და ანგარიში 2-0 გახდა. გიორგი ევრო 2024-ის ბომბარდირია 3 გოლით და ის გოლებში უსწრებს საფრანგეთის, ინგლისის და ბელგიის ნაკრებს. ყველაზე მეტი მოგებული დუელი, ყველაზე მეტი მოპოვებული ჯარიმა, ყველაზე მეტი დარტყმა, ასების სიზუსტე 100%, გატანილი გოლი, 2-2 წარმატებული დრიბლინგი. მატჩი საუკეთესო ფეხბურთელად ხვიჩა კვარაცხელია დასახელდა, რაზეც ქართველი აკეთებს კომენტარს. ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან ჩვენ შევძელით ეს რთული იყო, რადგან პორტუგალია ძალიან კარგი გუნდია, მაგრამ ყველას ვუთხარი, რომ შეგვეძლია ვიბრძოლოთ და მოვიგოთ. ძალიან ამაყი ვარ. არ მაინტერესებს ეს ჯილდო, მაგრამ მადლობა ამისთვის. Thank you, good luck. როგორც ინტერვიუებიდან არის ცნობილი, ხუჩა სურდა რონალდოს მაისური და მატჩის ბოლოს ისინი ისევ გადაიკვეთნენ ერთად. მართალია, ამის კადრები არ ჩანს, თუ როგორ გადასცა რონალდო მაისური ხუჩას, მაგრამ არის კადრები, თუ როგორ ასვია ხუჩა კვარაცხელიას რონალდოს მაისური. თამაში დაწყებამდე ასე ვთქვათ, შეხვედრა იყო, აი სანამ დაიწყება ზუსტად თამაში და წარმატებები მისურვა, ძალიან გამიხარდა, ძალიან დიდი ასე ვთქვათ მოხტი იყო ჩემს ეს ყველაფერი, ვერაზოს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ის მოვიდოდა და რაღაცას მეტყოდა და რა ვიცი, ძალიან როგორც საუკეთესო ფეხბურთელი, ისე საუკეთესო ადამიანია და ალბათ ამიტომ არის როგორც ფეხბურთში, ისე ფეხბურთს გარეთ დიდი პერსონა და რა ვიცი, ძალიან დიდი პატივისცემა მას ახალგაზრდებისთვის, ძალიან დიდი მოტივაცია და ბევრს სწავლობ ჩვენ მისგან, ალბათ ერთ-ერთი მსოფლიოში საუკეთესო ფეხბურთელია და რა ვიცი, როცა ის მოდის და გეუნება, რომ წარმატებებს გისურვებს თამაშის წინ, ეს ამაღელებელია და აი მაშინ მივხვდი, რომ უკვე დღეს ყველაფრის გაკეთება შესაძლებელი იყო და ძალიან დიდი მუხტი მომსა ყველაფერმა და მადლობა მას. ეს კი მატჩის შემდეგ ზეიმობენ ჩვენი ლომები. აქვე გაჩვენებთ მიქაუტაძის კომენტარს, რა დროსაც მან მიატოვა ინტერვიუ და თანაგუნდელების ზეიმს შეუერთდა. მითხარით, რომ მარტო მე არ მესაყვარლება ამ ბიჭის ესე ქართულად საუბარი. სანამ ვიდეოს გაჩვენებთ, თხოვნა რომ დალაიქოთ და გამოიწერეთ არხი, მე კი მსგავს საინტერესო ვიდეოებს არ მოგაკლებთ. მიყვარს მომარდირი. სუფცადო პრომ გოლები ვიტანო და ან გავატანინო, როგორც გავატანინე ყვარა. ჩვენ ახვას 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 ჩვენ ახვ
რაც შემდეგ მერაბ დვალიშვილიც შეუერთდა ბიჭებს გასახდელში და ეს კი მათი ემოციები. მოდი ვნახოთ, რაზე ისაუბრეს პრეს კონფერენციაზე ორივე გუნდის წარმომადგენლებმა და შემდეგ გაჩვენებთ, თუ რა ხდებოდა საქართველოში მატჩის შემდეგ. პორტუგალიის მწვრთნელი ამბობს: ყველაზე ცუდი შედეგი მივიღეთ. მატჩი ცუდად დაიწყეთ და გაშვებულმა გოლმა გამოაჩინა ის რისი გაკეთებაც საქართველოს უნდოდა. კარგი დამოკიდებულება გვქონდა და გოლის გატანას ვცდილობდით, მაგრამ გადამწყვეტი მომენტები საქართველოს სასარგებლოდ დასრულდა. მაგალითად, შეგვიძლია მეორე გოლის ეპიზოდი და მათი მეკარის მიერ ნაჩვენები თამაში მოვიყვანოთ. საქართველოს გამარჯვებას ვულოცავ და უკვე მერვედ ფინალზე ვფიქრობ, სადაც უფრო მომზადებული გუნდი ვიქნებით. მეორე წუთზე გატანილმა გოლმა საქართველოს ძალა და რწმენა მისცა, რაც უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. ეს იყო მატჩი, რომლის მოგებაც ჩვენთვის აუცილებელი არ იყო და თან დამაგვირგვინებელ ფაზაშიც არ გაგვიმართლა. ვარი სტაბილური არა, რადგან კრიშტიან რონალდოს მომენტში პენალტი აშკარა იყო. 27 წუთზე საქართველოს საჯარიმოში წესების დარღვევა უფრო აშკარა იყო, ვიდრე პენალტის ეპიზოდში, რომელიც ჩვენი კარისკენ დაიდო. აგვაუცა თუ არა საქართველო? არა, ნამდვილად არა. საქართველოს ანალიზს თუ გაუკეთებ, გამოარჩევ მეკარეს, რომელიც 3 წელია უმაღლეს დონეზე თამაშობს. ისაუბრებთ ხუჩა კვარაცხელიაზე, რომელიც ტოპ 5 ჩემპიონატში ერთ-ერთი საუკეთესო დრიბლიორია. ასევე გამოვარჩევ ამ გუნდის ტექნიკურ შესაძლებლობებს და დაცვით ბლოკს. მათგან მოულოდნელი არაფერი გვინახავს. უდიდესი სიურპრიზი ალბათ მათ მიერ გატანილი სტრაფი გოლი იყო, რამაც ქართველებს თავდაჯერება და რწმენა შემატა. ერთადერთი სიურპრიზი იყო ის ფაქტი, რომ მათ რწმენა და დონე 90 წუთის განმავლობაში შეინარჩუნეს. საქართველოს სათანადოდ დავაფასეთ. ვილი სანიოლმა ბწყინვალე სამუშაო გასწია და ქართველები საქებარ სიტყვებს იმსახურებენ. მათ დამსახურებულად მოიგეს. ვილისანიოლი ამბობს: სიმართლე გითხრათ, ზუსტად არ მახსოვს თამაშის დაწყებამდე ბიჭებს რა უთხარი, მაგრამ ჩემი მესეჯი იყო, რომ თავიანთი ფეხბურთი ეჩვენებინათ. უბრალოდ ყოფნისას დისციპლინა გამოიჩინათ და როცა ბურთი ექნებოდათ, უბრალოდ ფეხბურთი ეთამაშათ და სიამოვნება მიიღოთ. უთხარი გაიხსენებიდანთ, როგორ თამაშობდნენ 17-18 წლის ასაკში. ზედმეტი ფიქრის გარეშე. მათ ეს გააკეთეს და ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბეს. ფრთულია იმის გააზრება, რასაც მიუღწიეთ. სიტყვებს ვერ პოულობ, მაგრამ ფეხბურთელებით ძალიან ამაყი ვარ. ძალიან ამაყი ვარ იმ ფეხბურთითა და სურათით, რომელიც საქართველოს ამ სამ შეხვედრაში აჩვენა. როცა პატარა ქვეყნის წარმომადგენელი ხარ, დასაკარგი არაფერი გაქვს. ტურნირის დაწყებამდე ვთქვით, რომ სინანული არ გაგჩენოდა. ჩვენ ფეხბურთი გვეჩვენებინა და მაქსიმალური სიამოვნება მიგვეღო. ერთადერთი პასუხისმგებლობა იყო, რომ საქართველოს თავისი ფეხბურთელებით ეამაყა და ვფიქრობ, მიზანს საუკეთესო სტილში მივაღწიეთ. ძალიან ბედნიერი ვარ. ფიქრობ, რომ პლეი-ოფში გასვლა ჩვენთვის მაქსიმუმი იყო, მაგრამ ფეხბურთში წინასწარ ვერაფერს დაწერ. დღეს ოთარ კიტეიშვილმა ფანტასტიკური თამაში აჩვენა და ეს ორკვირიანი ტრავმის შემდეგ გააკეთა. კიტეს ევროპის ტოპ კლუბში ასპარეზობა თავისუფლად შეუძლია. მე რვა ფინალში გასვლაზე ვოცნებობდი, მაგრამ არ გვეგონა, რომ ეს შესაძლებელი იყო, ამიტომ არ გვიცდია გაგვეგო, ვის შეიძლებოდა შეხვედროდით. როგორც გაიყვა ჩვენი მეტოქე ესპანეთია, რომელმაც ჯგუფურ ეტაპზე საუკეთესო შთაბეჭდილება დატოვა და ალბათ ამ ეტაპზე ევრო 2024 საუკეთესო გუნდია. ვიცი, რომ პირველიდან ბოლო წუთამდე ვიბრძოლებთ, როგორც ეს სამივე შეხვედრაში გავაკეთეთ. მხოლოდ საფინალო სასტვენის შემდეგ გავიაზრეთ, რომ ისტორია დავწერეთ და პლეი-ოფში გავედით. მსგავსი ემოციები მივიღე მაშინ, როცა საბერძნეს მოუგეთ ფინალი და პლეი-ოფში გასვლას არავინ არ ელოდა. კი, ბოლომდე ვიბრძოდით და ვიცოდით, რომ თავს არავინ დაზოგავდა, მაგრამ პლეი-ოფი? ასე თუ ისე ყველა კმაყოფილი იყო იმით, რომ ევროზე გავედით და ჯგუფიდან გასვლას არავინ არ ელოდა მსოფლიოში გარდა ქართველებისა. ასე რომ კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ ძალიან მაგარ გამარჯვებას. თუ აქამდე უყურე ვიდეოს, ესე იგი მოგეწონა ის მაშინ, დაალაიქე, დააკომენტარე და არხიც გამოიწერე რა. მე კი დაგიტოვებთ ამ ძალიან მაგარ და ემოციებით საოცე კადრებს.
ჰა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 ჰ